7-ს მივუმატოთ 5 ტოლია. 7-ს ჩვენ 5 უნდა მივუმატოთ ნაწილ-ნაწილ. ჯერ 7 უნდა შევავსოთ 10-მდე. 7-ს რამდენი უკლია 10-მდე? ვაფიქრდით, 7-ს უკლია 3 10-მდე, ხო? ამიტომ ჩვენ აი ამ 5 კაცუნადან ჯერ მივუმატოთ 3. შემდეგ კი დარჩენილი 2. შეხედეთ? ეს ტოლია. 7-ს მივუმატოთ ჯერ 3, რომ 10 გაგვიხდეს და შემდეგ მიღებულ 10-ს მივუმატოთ დარჩენილი 2. ტოლია. ჩვენ რომ მივუმატეთ 3 და გაგვიხდა 10, 10-ს მივუმატეთ 2 და გაგვიხდა 12. ახლა 14-ს გამოვაკლოთ 5. ტოლია. 14-ს 5 უნდა გამოვაკლოთ ნაწილ-ნაწილ. 14 რამდენით მეტია 10-ზე? 4-ით მეტია, ხომ ასეა? 14 4-ით მეტია 10-ზე. ამიტომ 14-ს ჯერ უნდა გამოვაკლოთ 4, რომ დავიდეთ ათეულამდე. 14-ს გამოვაკლოთ ჯერ 4. შეხედეთ, ჩვენ 5 გვქონდა გამოსაკლები, ხომ სწორია? 4, ამ 5-დან 4 უკვე გამოვაკელით. რამდენი დაგვრჩა კიდევ გამოსაკლები? მართალია, აი ეს ერთი დაგვრჩა კიდევ გამოსაკლები. ახლა 14-ს რომ 4 გამოვაკელით, მივიღეთ ჩვენ 10. მიღებულ 10-ს გამოვაკლოთ კიდევ 1, მივიღებთ რამდენს? 10-ს გამოვაკლოთ 1, ტოლია 9-ს.